Ucraina și Bolot, Rebizgan, Maloba și Pirulat, Kalta Sarta și Orizotre, Araginișneba, Volodimir Zelenski, Tkvarum, Ahlaruța, Kvakana, Rusului armii, Setschia, Gahouli, Kaleb, Stedeps, prezidenti, Amtarix, Vermiulotsaus. Atsreule, Bizgan, Maloba și Pirulat, Mariupol și Baușui, Gautlovane, Bitgarda Itsola. Ocupantele humanitarului de reprins națulat Ucrainis calakepși humanitarul crizis kmnian. Tertan, țină ahdegobis, țină haziarian, kalebiți, macioris, cartuelebi. Mebzoleps, nanocea cu Uahlesti monetamebis tanahmad, ucrainii și eregebuli zalebis 8% soret kalebis și adgenen. Omis ina prunze schodes cu asta, is profesii se deșehedule bebis kalebis bzuian. Ce în mirmum za debul reportași gagat snopt mebzul kalebis romlips tauri motivația aertienept. Tai sa mumși ucrainii scamerdjeba. Oficerii Bilozerska baza ze postsama grebs da omis mețame de tristus emzadeba. Formula Ucrainis pirveli snaiperi Kalisa da Putinis pira Dimitris Sakhalit snobili 42 წლის Olena Bilozerska chatera. Ucrainis შეიარაღებული ძალების ოფიცერ Bilozerskas balanse 10-ზე მეტი რუსი დესანტია. Mogesalmebit kartvelobo Kievidan 2014 წლიდან ვიბძვი, რატომ ვარ აქ? Იმიტომ რომ ეს ჩემი ვალია, როცა შენს ქვეყანაში ომია თითოეული მოქალაქის, რომელსაც იარაღის გამოყენება შეუძლია, ვალია რომ იბრძოლოს. Მინდა ვუთხრა ჩემს ხალხს, ჩვენ ახლა ისეთი ძლიერები ვართ როგორც არასდროს. Ჩვენ ახლა მსოფლიოს ისტორიას ვწერთ. Იცით რუსებს რას ვეტყვი? Აედევნეთ რუსულ ხომალდს. Თქვენ კარგად იცით რა მიმართულებით. Ქართველებო, თქვენს გისურვებს დაკარგული ტერიტორიების დაბრუნებას. Rusetis agresiis cinaagmdeg cina fronze atobit svadesva asakis profesiisa da shekhedulebebis kali ibrzvis. Мы женщины Украины. Чვენ გავანადგურებთ მტერს უკრაინის მიწის ნებისმიერ სანტიმეტრზე. Kalebis fronts Ukrainashi amagreben kartveli kalebits. Igive tkivili gvaqs gavlili 2008-shi. Chamoedi imisvis ro davitsva chemi ojakhi, chemi sakartvelo da chems megobar kveqanas davekhmaro, riti chemi zlia imit. Kal sheuzlia metis gaketeva. Beuris gazleva. Dar au mixteva imi s-a tunda. Ghet kalebis dghia. Ucrainii შეიარაღებული ძალების 8% soret kalebis შეადგენენ. Kievi შეიარაღებული ძალების რიგებში მებრძოლ kalebtan ქალაქის მერი Vitali Klitschko მისა ლოცვა ტიტებით მივიდა. Ჩვენ რუსეთის განგანსხვავებით არ ვიბრძვით ტერიტორიებისთვის. Ეს არის ბრძოლა მონობის წინააღმდეგ, თავისუფლების მოსაპოვებლად. Დღეს კალების დღია. Მინდა მივულოცო ბავშვებს, დედებს, ბებიებს. ისინი ყველანი თავისებურად იბრძვიან. Ჩვენი ქალები სუპერ კრიზის მენეჯერები აღმოჩნდნენ. Ქალური ძალა გამოიხატება როგორც ფიზიკურ, ასევე მორალურ სიმტკიცეში. 14 წლიდან ამ დროშას თან დავატარებ. Ომში ბრონის ჟილეტის ჯიბეში ვინახავ. Ჩვენი ქვეყნის დროშა ყველა მებრძოლს თან დააქვს. Იმ ქალაქებში, სადაც კონტროლს ვიბრუნებთ, აღმართავთ და ცაში ავწევთ. Слава Украине, героям слава. Მე მარგარეტი ვარ 25 წლის, როცა პუტინი უკრაინაში შემოიჭრა, მიუხვდი რომ მეც ჩემის მხრივ რამე უნდა გამეკეთებინა, რომ ეს ომი შემეჩერებინა. ამიტომ ახლა უკრაინის შეიარაღებულ ძალებში ვმსახურობ. Მინდა მსოფლიოს ვუთხრა, უკრაინის არმია არის ისეთი მამაცი და ძლიერი, როგორც არასდროს. Მე ვიოლინე ირინა გინტოვა კიევიდან ფორმულას უყვება, რომ ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო ომში ვერ მიდის. Მისი იარაღი ვიოლინოა. უკრაინის ჰიმნს ქალებს უძღვის, განსაკუთრებით მათ, ვისაც ხელში ახლა ნამდვილი იარაღი უჭირავს. Wow.